ჩამოწერეთ სამი ადამიანი, რომელსაც დღეს ან ხვალ უნდა შეხვდეთ და არ აქვს მნიშვნელობა, ეს ადამიანი არის თქვენი მეგობარი, კოლეგა, მეზობელი, თუნდაც ეს ადამიანი შეიძლება იყოს საერთოდ უცნობი, ქუჩაში გამვლელი, ხო? და დაისახეთ მიზნად, რომ ეს სამი ადამიანი გულწრფელად უნდა გააღიმოთ. ოღონდ ღიმილის გამოწვევა უნდა მოხდეს არა მლიქმნელობით და რაღაცა ანეკდოტის ან სასაცილო ისტორიის მოყოლით, არამედ კომენტარით, აღიარებით, თუნდაც მადლობის გადახდით. მოკლედ, აი ამ სამ ადამიანს ესე რომ გააღიმებთ, დააკვირდით მათი სახის გამომეტყველებას და დაინახეთ რა შეიცვალა მათში. ფიზიკური იქნება ეს თუ ემოციური ცვლილება, ხო? და როდესაც მათ დააკვირდებით, მერე უკვე ჩაიხედეთ საკუთარ თავში, შეიგრძენით ის შეგრძნებები, რომელიც აი შიგნიდან წამოვა და დააკვირდით, რა გემართება, რა იცვლება თქვენში და როგორები ხდებით.